დააბრუნდით რჩეულის მორგი ეპიზოდით. ეს არის გადაცემა, სადაც ერთი გოგონა ექვსი ბიჭიდან არჩევს თავის ერთადერთ რჩეულს. ის სვამს კითხვებს და კითხვებზე პასუხების შემდეგ ემშვიდობება ერთ-ერთ ბიჭს, სანამ არ დარჩება მისი ის ერთადერთი ვიღაც. სანამ ვიდეოზე გადავალთ, მანამდე შეგახსენებთ, რომ გამოიწეროთ არხი, დაალაიქოთ ეს ვიდეო და კომენტარებში დაგვიწეროთ კითხვები, რომელიც გსურთ, რომ იხილოთ აი ამ გადაცემაში. ჩვენს ვიდეოს, რა თქმა უნდა, ისევ და ისევ სახელოსნო ბარი მასპინძლობს და აი გოგონაც მოვიდა და დავიწყოთ ბარი. გამარჯობა. მე ვარ ქრისტი, 30 წლის. გამარჯობა. დარო. სალამ. 30 წლამდე მიიღწია. მზად ხართ? კაკას მილფია უკვე რა, მილფობის პირაში გადადის ეგრევე. არც კი მისმენენ, მზად ხარ? კი, კი. აა, ლაპარაკობ, კი. პირველი კითხვა. ალექს, ის შემახურე რა ერთი. ნივთად გადაგცევა რომ შეგეძლოს, რად გადაიქცეოდი? პირველი მე ვარ, ხო? ვაუ. საინტერესო კითხვა მეთქი, რომ თქვა, ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ არ არის ეგრე. ამიტომაც რა ვიცი, ალბათ ტელეფონად, ბევრი რო არ ვიფიქრო. ოკეი. პირველი რაც მოგაფიქრდა, ის თქვი? ხო, რა თქმა უნდა. ნომერი 2. ნუ იყურები მაგ სახით. არ ვიცი, ბიჭო. ანუ ხო იცი ახლა მე რაღაცა ისეც უპასუხებ, მაგრამ დღეს მინდა თუ არ მინდა რომ მაგინონ კომენტარებში არ შენ რად გადამაქცევდი? მოდი ასე შემოგივნებით. არ ვიცი, ვინ ხარ, როგორი ხარ, მაგის მიხედვით მოიფიქრები. მაღალი, ათლეტური. ხო ხედავ, რა სტეტრისიდან წამოხვედი აქ ვეღარ ვიცი. გეხვეწები, ჩააჭინით ამას. კითხვებს აქ მევსვავ და კაი, გადავიქცეოდი ხედ. ნივთია ხე? ნივ, ან ნივთი, მენა ნივთი შტატი. აი, რა უნივერსიტეტში დაბრუნდი? შტატივი. ოკეი. რა უსტებს ვიჩო? ნომერი 3. და მე ვარ. მე ალბათ მანქანის დიაგნოსტიკა. ვაუ. პარტურას რო სუ დიაგნოსტიკას უკეთებდი მან. კარგი, ნომერი 4. არა, იმდენჯერ მთხოვა პროსტა რომ. შამფურად. შამფურად? კი. წადები გიყვარს? ხორცი რო ჩავა. არა, წამოცმა მეყვარს ხორცი უფრო. მეთქი ასფილისობა სანა ასოცირებულია მეთქი, მაგრამ 5. ალბათ გიტარად. საინტერესოა. რატო არ გამიკვირდა? კი, აი, კაკრას ეპიფონი ემპერორად, ჩერი ვაინრედად. აუ, დეტალები შედის, ხე გააჩერეთ. არადა ყველაზე იქნებოდა მე გიტარა ხიდი ქეშოვე. მაგას მაინც ვერ გავიგებთ. აი, ნომერი 6. ვინილი ვიქნებოდი და ლუფსა ვიტრიალებდი სულ. ვინდიქნებოდიო? ვინილი, ვინილი. აა, არა, კი მივხვდი, უბრალოდ ვერ გავიგე. მანქანის დიაგნოსტიკას გავაგდე. ეგრე მალე. რატო? აბაჰე. ვახ. არტურო, მე და შენ რჩებით. ბოდიში ყველა მანქანის ხელოსანს. რომელი სიმღერით დაახასიათებდი შენ სასიყვარულო ცხოვრებას? რა кайია რო ამ კითხვას არ იმ ვერ გავიგე კითხვა, მაგრამ რა кайია. რომელი სიმღერით დაახასიათებდი შენ სასიყვარულო ცხოვრებას? არის ესეთი საკმაოდ საინტერესო და ულამაზესი სიმღერა, თან ძველებური, რომელსაც ახლა არ მახსოვს სახელწოდება, მაგრამ თქვა, შენ დაგეძებდილა თუ ბინდია? აი ამ სიმღერით. ბოდიში, ერთი წამი, მაგრამ მართლა მგონია, რომ ბერსერკში ვარ ეხა და გაცის და გრიფითის შორიზი ვარ, იმიტომ რომ მართლა ისე ბაზრობს, რომ. რომელი ნომერი იყო ეს? პირველი. ნომერი მეორე? ამბენის მაგვიძარა. ხვა და მაგიტო. ნომერი 3. აა, ნომერი 3 გააგდე წეღან. ნუ მელაპარაკები ვარ. ნომერი 4. საერთო და არის მის რა სიყვარული ალბათ. არაფერი არ მოფიქრდება ეხა რა. მაიცა ეხა გიტყვი, მაიცა. ლა დუმ ლა დუმ ლა დუმ ლა იმერა ეგ არის ჩემი სასიყვარულო. ძალიან ცუდი იყო. ვიცი. შემდეგი კაი. ნომერი 5. Been a long time without you my friend. ეს ჩემზე ცუდი იყო ბოდიშვილი. იმენა კიდევ ერთხელ მტკიცდება ჩემი თეორია. აი, ყველაზე კრინჯი რამე იყო რა, კაი. თულაც არა, მე მომეწონა. აი, ცუდი როარ გინდა რომ თავი მოიკლა იმ. თავარია მე მომეწონა, ოკეი. შემდეგი? ჩემ სასიყვარულო ცხოვრებას დავახასიათებდი. ეხა გარეპავს. არა, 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 ნახე. დაჟე პირიქით. დავე, პელოტე ბატლის ზასტავკა უცებ და. ჩამოუქროლე მთელ საქართველოს. რაო? ესე ჩამოუქროლე მთელ საქართველოს. აი, ეგ მაღაზია არ ყერის. ფილოსოფა თან და ანუ მოდაში ესეც მუსიკები დღეს. ოკეი. აი, ეგრე, ეგრე. კარგი, გტოვებს ნომერი. ანუ პირში მიხტებიან. ნომერი 6 ტოვებს ჩვენს ფარდის მდებარე ტერიტორიაზე. მიდი, მიდი, ჩამოუვარე.
აი დუბლა დაბრო გაჯობა და აი დუბლა მაგვიძახდა. აი, მადლობთ ან მადლობა მოუხდა. See you again. რა არის ყველაზე ცუდი რამ, რაც გოგოსთვის გაგიკეთებიათ და როგორ მაინტერესებს ეს? ეი, იო. რაში გაინტერესებს? მაინტერესებს. ნომერი პირველი. რა არის მარტივი კითხვა? აღიარება ეხლა, ანუ ძალიან თამამი. ანუ თან ყველაფერს ვერ იტყვი ეხლა. აი, რო გითხრა მაინც რა. აი, ეხ დაახლოებით მოიცა. თუ დაგიჭერენ რო გითხრა. აი, ეგრე ცუდადაც არაა საქმე. მაშინ რო გითხრა თუ შეიძლება. და რავი, ალბათ ტყუილი და ხა როგორ მომიტყუებია, აი ელემენტარული დეიძე დამიპატაჟებია და არ მისულარ. სპეციალური. ო, წმინდანი ყოფილას. ხო, ეს ისეთი რა, რაღაც. და უცებ მე ჩამი არა ჩემმა იმებს. რაც გამიკეთებია და არა. კიდე кайმა კითხოს პასუხს არ წემ. გაგიხარია. ნომერი 2. კონცერტზე დაგიპატაჟებია შეჩემა? არა. არა, თავი სიმღერა უმღერი. ცუდი რა გამიკეთებია და როგორ? ანუ ყველაზე ცუდი რაც გოგოსთვის გაგიკეთებიაო. აუ ბიჭო, არა დღეს არ მინდა ეგ. დღეს мама მისში ამრევია. როგორ აღარ ვიტყვი? 4. თვალზე მიზანი ამბერია და სხვაგან ვიხვდა. არ გაუფრთხილებლად. მოულოდნელი სიხარული ეწვია. მოიცა მეხუთე და გავიცა. მოიცადე კაცო გაუშვას მე ვიჯდები ჩემთვის. მე მაინტერესებს შენი პასუხი. სასწორი ვაჩვი. ვის? ვის? რაკენი? ვის? მოტივი. არა? მოტივი იყო იდეაში. რა? ანუ შენ გთხოვა მაჩუქე ომჭირდებაო თუ დაცინე და იმიტომ აჩუქე. ხოვა და მერე ვაჩუქე და მერე მეჩხუბე. და დაცინვით ფიზიკურად ვერ დაცინებ და ადრე რო ეჩუქები. ხალური სოლიდარობა ჩაერთვა. ხო, ანუ ხო. სასწორი თვითონაც კარგად დაჭირდებოდა ალბათ. კი, მე ძალიან მჭირდებოდა ძმა. ციფრი არ მახსოვს რომელი იყო და მთვალბიც უშვებ რომელმაც ძალიან ცუდ რაღაც ჩაიდინა. რომელი? ბიჭო, რომელი? არ მაინტერესებს. შე ძალიან ცუდი რაღაცა გააკეთე. არი ყოლით. გამასტე. ნუ გარბუზღუნება, არ უნდა გეთქვა. რა გადამია რას მეფათურები გადია. შემეშალა რა იყო აქაც. ჩუმად, გავაგზელეთ. უკაცრიელ კუნძულზე შენთან ერთად აღმოჩნდა ქალი, რომელიც ნახევრად ცხოველია. სიბე? განაგზე? ანიმეში იყებს ეგის. ეგრევე. ამიღწერა რომელიც ხოველის ნახევარი ექნება ამ ქალს. ვაუ, მაგარი გეთქვა. და დავამატებ. ზევით ამხარეს თუ ქვევით ამხარეს? აა, ეგრე ნახევრად ნახევრად საინტერესო არ არის. და მე ერთ ამეს ამ კითხვას ვინმე პასუხი გასცა ეს მე ზოოფილი არა. ვარ? სასიამოვნო. კეთ გოგოებზე მაგთაობარი. დანარჩენი არ მაინტერესებს. ეს მართლა ზოოფილურად ვერ ვაზროვნებ და პასუხიც არ მაქვს ახლა. მართლა არ მაქვს. ქალთევზე ცხოველია ძმა. აბა რა, ნახევრად თევზია. აი დაუშვები იყოს ქალთევზე, ანუ ოკეანის და ზღვის მაცხოვრებლებიც ითვლება. ხო რა, იყოს ქალთევზე, აი მადლობა ჯიგარი ხარ. ზედა ნაწილი თუ ქვედა, ეგეც რა. ქვედა რა თქმა უნდა გავერთობოდი რა. მოიცა, ქვედა ნაწილი ქალის თუ ქალთევზას ქვედა ნაწილი. ანუ თევზის ნაწილი იქნებოდა ქვედა. ანუ ერთი წამი თევზის კუცი, ხო თუ თევზის სახეს. თევზის კუცი, სად უნდა? აუ, ოზი, თავი გამანებო რა უთხარი. კაი, ქვედა ნაწილი თევზის, ზედა ჩვეულებრივი ადამიანი. თარ მოგშიდება სუშიშად გააკეთე. ძო ეგ არის. ბაზარია რა. ნომერი 2. ზებრა. ზებრის თავი გინდა თუ ტანი? შენ აირჩი. აი ზებრის რომელი რატო უნდა მიდო ზამის, მაგრამ აი. მე რატო ავირჩიო შენ ხარ უკაცრიელ გუნძულზე? თავი. ზებრის თავი მინდა რომ კონდეს. გო იასნია, აბა. კახელი ხო არა ხარ? კახელი არა. აი ნომერი 5. მე ვეშაპს ავირჩევდი. მე შემოვახტებოდი და უკაცრიელი კუნძულიდან გამოვიდა. და მე სასმოსა. მოიცა ვეშაპის თავი თუ ტანი? ტანი. რო წაგიღოს, მიგიყვანოს ნორმალურ ადგილამდე, მე დატოვა და წახვიდე რა. შემპიონთი. ანუ რამდენი იფიქრას. პრაქტიკულად რა. და პროსტა დატოვო და წახვიდეო. ერთი წამი დატოვო და წახვიდეო, ეს შენს დააფიქსი რა. არა, ეხა ძმო, შენ ის რა ქვია, მაგ ზებრასთან ერთად ჩაკვდები იქ? ზებრასთან ბავშვები მინდა. ზებრი წვადებს შეწავს. ეს მე ქავთევზასთან ერთად იქნება და ბოლოს შეწავს და შეჭამს. მე კიდე გადმოვალ და ვიცოცხლებ მაინც. მართალი ხარ და აცოცხლებ ვეშაპსაც ხო? და გამოიყენებს. ბატო გამოიყენებს. გოგოსო, გოგო იყოსო, ნახევრად ვეშაპიო, გადამაცულნოსო და დავტოვა და წავიდე. მომას გაფიცებ რა. ანუ ფაქტიურად და უნდა მიაგდოს ბოლოს რა ხოვაზე ხარ. ბიჭო, კაი, ო, ანუ არა, ქვედა ნაწილიო, ერთ მაგათს შევა, ბიჭო. ანუ სახე აქ ქალის ადამიანებო. მარა ერთი მარტი იქნება მაგარი გასაძლებელი მაგის ლაპარაკი მარა. ვეშაპის ყველაზე კარგი პარო. არჩი ეგეხვეწე ცუდა და აღარ შემი. კარგი, ზებრას ვაგდებ. ზებრას აგდებ, აუ, შენ გაიხარე. აბა, ეხა გაბოროტდება თუ არა ეს ნახოთ. გაიხარე, მადლობა. როგორ გინდა რომ დაგიმახსოვრო? გონი, არ მაიაზადიანი მის პროფილში ვიზივარ.
რაღაცა. ვიღაცა გასაგდები იყოს, მე მგონი. ვინც ეს კითხვები შეადგინა? ანუ არ გინდათ რომ დაგიმახსოვროთ. ანუ აბსურდულ კითხვებზე ხო უცებ უპასუხეს რა, მე საინტერესო გაიჩნდა გადადო. რა იყო ამ კითხვაში საინტერესო? რატო უნდა დაიმახსოვრო ვაფშე? არ გინდა სხვა კითხვა დაგვიწყო რა? არ გინდათ ესე იგი რომ დაგიმახსოვროთ, ხო? დაგიკიდოთ. არ ვიცი, აი, არ ვიცი. მართლა არ ვიცი. ხმით რა არის ეს გასაბრაზებელი? აი მართლა რა, ტიპიური ქალური არჩევანი იყო. ეხა აქ რა, ბოდიში, უნდა თქვა ყველა. აუ, ეს კიდე დაგროზულია, ბიჭო. უნდა თქვა. რომელია გაბრაზებული? ბიჭო, ტიპი, რომელმაც მოატყუა გოგო ცუდი საქციელი და მე ჩემს აქციას ვნანობ, გამიგე? ანუ თვაი ეს არშია იმერო. ეხა ამოგასხა ხო? აუ, ისე მართალი ხარ, მეც ვინან ეხა ჩემი არჩევა. და მე ხუთ ეს პასუხი არ გაინტერესებს? უბრალოდ კი პასუხები არ მახსოვდა. კითხვა დაავიწყდა გოგოს, ბიჭო. კითხვა დაავიწყდა საერთოდ. აი, ის ტიპი რო იყო ცუდი პასუხებით, მაგრამ მაინც რო მოიგოო რა. რა? სიმე. აი ისე მინდა რომ დამემახსოვრო, რომ აი ცუდი პასუხებით, მაგრამ მაინც რო მოიგოო რა. და თქვენ მოიგეთ უთო. აი მე ხუთე აირჩია. დამატებითი კითხვის. კაი რა, დამატებითი გეხვეწებით. და სვამ ახლა გადამწყვეტ კითხვას, რადგან ვაფასებ კეთილ ადამიანებს და როგორ? არა, ეს უკვე პასუხია ქრისტე, რასაკეთე? ფაქტავზე ლაპარაკებ. მე მგონი პირობი გავლენა. შენ ამი პრობლემები ხო არა? რომელმა ნომერმა მითხრა? გაგდებული ვარ მე. რომელმა ნომერმა? მე მიდია გაგდებული ვარ. შენ თავს ელაპარაკები და არა მარტო დახმარებს ხო? ნუდი ხო არ გინდა, ხო არ მოგაწონს. ვაფშე ხა რა მგონია, ეს ხა ამ კითხვის ჩვენც არ გვისმევდა. ვიდრე თავისას უსმევდა. მოკლედ, გაქვთ ესეთი სიტუაცია. გიდევთ წინ 1 მილიონი დოლარი და გეუბნებიან რომ მოგცემენ. რას? 1 მილიონ დოლარს. აჰა. მაგრამ სანაცვლოდ უნდა ჩაძიროთ ნავი, რომელიც სავსე არის ცხოველი. ალმა მოიფიქრე. დედას მოგნავს რა თქმა უნდა. რომელმა ნომერმა მითხრა? დაუფიქრებლად. პირველმა. პირველმა მითხრა? ბავშვები მაინც გეთქვა თუ რა ხო? ყოველები ბავშვები ისედაც ისეთი არჩევანია, ყოველები მაინტერესებს. ნომერი პირველი. ჩავძირავდიო. ჩავძირავდი კი. ჩავძირავდი კი რა დედას მოიფიქრე. ნომერი ხო? რა ცხოველები არის? აქვს მნიშვნელობა? ანუ ზოგს აქვს კი, იმიტომ რომ რაღაცები არ მევასება და მე შინია, მაგრამ. არქი შინაური ცხოველები არიან, პეტელა ფიშოები, ლეკვები. აი, всё, ეს ნავზე რჩება და სექსით კავდება. და მიბოჭოლები. არა, ნავს მეც მიუყვები. ანუ არ ჩაძირა. არა. კაი, გირჩევს შენ. აუ რა ფიქმი ხარ? შენ შენ ფიქმი არა, მე მირჩევს? ხა, გავარდნილ გამოჩე ბოროტო სულო შენ. ფულის მონა. მე პროსტა ის არ მითხავს რომ იმ ცხოველებს ავიღებ და გავყიდი და უფრო მეც შევიდე ალბათ. აუ ეს ხო ეს? რა თქვი? თამაზე ის ბარაშვილი ხარ. არა ბიჭო, უკეთესი ის ამაკე. გამრავლე და ისე გაყიდე მე. დადისლაიქეთ ვიდეო. არხი არ გამოიწეროთ. Easy.